Медийс წარმომადგენლებს акციაზე მუშაობა უჭირთ. Ხშირ შემთხვევაში მათ მიმართ акციის მონაწილეები აგრესიას იჩენენ და მუშაობის საშუალებას არ აძლევენ. Იყო შემთხვევებიც, როცა акციის მონაწილეები ეცადნენ ტელეკამერების დამტვრევას. Საბედნიეროდ სერიოზული დაზიანება არცერთ ჟურნალისტს არ მიუღია. Активистები медийс წარმომადგენლებს ფიზიკური შეურაცხყოფითაც ემუქრებიან და ხელკეტებით აშინებენ. Медийс წარმომადგენლები 24 საათის განმავლობაში მუშაობენ. Სიტყვიერი შეურაცხყოფა ნასვამ მდგომარეობაში ყოფმა აქტივისტმა ტელეკომპანია ITV ჟურნალისტსაც მიაყენა. Журналисты ხელკეტების დანიშნულების შესახებ ინფორმაციის მოპოვებას ცდილობდა. Მას ნასვამ მდგომარეობაში ყოფმა ბურჯანაძის მომხრემ სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა. Батон Айракли, садмити хат. Батон Айракли, садмити Сейчас ну а техникас. Да, это. А Батон Айракли, садмити хат. Батон Айракли, садмити Сейчас ну а техникас. Да, а если рогаги кету, ты сари, а из чего? Там, там. Да, что бежуна? Да,
ყვირების ტირაჟირებას პატივცემულო ტელევიზიის წარმომადგენლებო დაანებეთ თავი. თორემ შეძახილმა ხე გაახმო ნათქვამია. თუ ბევრი იძახეთ, მიიღებთ იმას.